მინდა სახლში. სიყვარული შენში, ყოფნა მინდა შენთან, ჩაფუთნება შენში. გრძნობა მინდა შენი, ჩამიხუტო მკერდში, ხელი მინდა შენი, რომ მეჭიროს ხელში. სუნთქვა მინდა შენი, მუდამ გრძნობდე ყელში. ტოლვასო გრძნობდე შენსას ნათელში თუ ბნელში. გული მინდა შენი გარანტიად ჩემში. ჩახუტება შენი მოფერებად მეფში. ჩემთან მინდა გნახო. მომიქცია გვერდში თავი მინდა მედას კოცნით დაღლილ მკერდში. ნახვა მინდა დილით როგორ ახელ თვალებს. მუდამ მინდა ვნახო როგორ გძინავს ღამე წამი მინდა ვთვალო როდის ვსტუმრობს ძილით და თვალებზე კოცნა დაგიტოვო ფრთხილებს.